ჯერ კიდევ ერთი თვის წინ ევროპა ხმაურიანი ზაფხულისთვის მზადებას იწყებდა. პოპულარული ტურისტული მიმართულებების სასტუმროები თითქმის სულ დაჯავშნილი იყო. პრაქტიკულად დამანგრეველი 2020 წლის შემდეგ საერთაშორისო ტურისტების მისაღებად სტუმართ მასპინძლობის სექტორი აქტიურად ემზადებოდა. სასტუმროებში, კაფე-ბარებსა და რესტორნებში დამსაქმებლებმა ახალი სამუშაო პერსონალიც აიყვანეს იმისთვის, რომ სტუმრებისთვის მაღალი ხარისხის მომსახურება გაეწიათ. თუმცა როგორც ჩანს, ჯერ უცნობია ეს სამზადისი საერთოდ იყო თუ არა საჭირო. სოფლიოში კორონავირუსის დელტა ვარიანტით დაინფიცირების შემთხვევები იზრდება. შედეგებმაც არ დააყოვნა, პორტუგალია უცბად აღმოჩნდა გაერთიანებული სამეფოს ეგრეთ წოდებული მწვანე სიის მიღმა, რაც იმას ნიშნავს, რომ პორტუგალიიდან ბრიტანეთში დაბრუნებულებს საკარანტინო რეჟიმის დაცვა კვლავ მოუწევთ. ქვეყანა კოვიდის დელტა ვარიანტის ერთ-ერთი ცხელი წერტილია. შესაბამისად, ხელისუფლებამ ლისაბონის მაცხოვრებლებისთვის რეგულაციები შემოიღო, რაც უქმეებზე ადგილობრივებს სანაპიროებსა და სასტუმროებში განთავსებას უზღუდავს. პორტუგალიურ სასტუმროებში აცხადებენ, რომ სულ რაღაც 4 კვირის წინ სასტუმროს ნომრების 90%-ზე მეტი დაჯავშნილი იყო. ახლა კი ეს მაჩვენებელი 30%-ამდე შემცირდა. ბლუმბერგის ინფორმაციით, ამ ეტაპზე ქვეყანაში სწრაფად გავრცელებადი მუტაციის შესაჩერებლად ვაქცინების ადმინისტრირების პროცესი გააქტიურებულია. პორტუგალიასთან ერთად სხვა ქვეყნებიც ცდილობენ საზაფხულო შვებულების გეგმები არ ჩაეშალოთ და მსუბუქი შეზღუდვები შემოიღონ. მართალია, მთავრობები ცდილობენ ტურისტული ბიზნესები ღიად დატოვონ, თუმცა ევროკავშირის დაავადებათა პრევენციის სააგენტომ კაცრ განცხადებებს ავრცელებს. ითქვა, რომ შეზღუდვების სწრაფად მოხსნამ შეიძლება ინფიცირების ყოველდღიური შემთხვევების, ჰოსპიტალიზაციის და სიკვდილიანობის მნიშვნელოვანი ზრდა გამოიწვიოს. ევროპის ძირითად ნაწილში ამჟამად ეს მაჩვენებლები საგანგაშო არ არის. ინფიცირების ახალი შემთხვევების რიცხვი დაეცა, თუმცა არსებობს მოლოდინი, რომ ვირუსთან ბრძოლის პროცესში მალევე დაიწყოს მთავრობებზე ზეწოლა იმისთვის, რომ სხვადასხვა ქვეყანაში შეზღუდვები კვლავ ამოქმედდეს. ამ საკითხმა ქვეყნებს შორის კიდევ ერთი უთანხმოება გამოიწვია. სამოგზაურო პოლიტიკის გამო ლიდერთა ნაწილი ამბობს, რომ ვირუსის წინააღმდეგ ბრძოლის ბოლო დროინდელი პროგრესი შესაძლოა გაბათილდეს. ანგელა მერკელი და ემანუელ მაკრონი ისეთ ქვეყნებს აკრიტიკებენ, სადაც თავისუფლად იღებენ ევროკავშირის არაწევრ ქვეყნებში დამტკიცებული ჩინური და რუსული ვაქცინებით აცრელ ტურისტებს. რაც შეეხება ახალ დელტა ვარიანტს, ის ყველაზე მეტად გავრცელებულია დიდ ბრიტანეთში. გასული კვირის მონაცემებით კი გერმანიაში გამოვლენილი კოვიდ ინფიცირების ახალი შემთხვევების თითქმის 30% სწორედ დელტა ვარიანტი შეადგენს. ირლანდიასა და იტალიაში ეს მაჩვენებელი მინიმუმ 20%-ია, ხოლო ლისაბონში 70%-ზე მეტი. მიუხედავად იმისა, რომ ევროპაში დელტა ვარიანტის გავრცელება გარდაუვალი ჩანს, მისი სრული გავლენა დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორი მოქმედებს ვაქცინა ახალ შტამზე. ბოლო მონაცემებით ევროკავშირში კვირაში საშუალოდ ვაქცინების 25 მილიონი დოზა გამოიყენება, თუმცა გზა ჯერ კიდევ გრძელია. მოსახლეობის მხოლოდ 30%-ია სრულადაც ცხრილი, ხოლო 50%-ზე ნაკლებია იმ ადამიანების რაოდენობა, ვინც ვაქცინის ერთი დოზი დაიცრა. ევროპის დაავადებათა კონტროლის და პრევენციის ცენტრში აცხადებენ, რომ ვაქცინის მხოლოდ ერთი დოზი დაცრილი მოქალაქეები ვირუსის დელტა ვარიანტის მიმართ უფრო მგრძნობიარეები არიან, ამიტომ მეორეჯერაც სრულად უნდა აიცრან. სხვა შემთხვევაში მსოფლიოს ალბათ კიდევ ერთი ჩაკეტვა, ხოლო ხალხს დაგეგმილი საზაფხულო შვებულებების გაურკვეველი ვადით გადადება მოუწევს.